ხელისუფლებას მოსახლეობისთვის გრილი ჰაერიც ენანება ამბობენ ლეიბორისტები და სამარშუტო ტაქსებში კონდენციონერების ჩართვას ითხოვენ. პარტიაში აცხადებენ, რომ სამარშუტო ტაქსების 93-მდე გაძვირების ერთ-ერთი მოტივი კომფორტული მგზავრობა იყო. ზაფხულის თვეებში კი ჩართული უნდა ყოფილიყო კონდენციონერები. ლეიბორისტები მოსახლეობას მოუწოდებენ, იმ სამარშუტო ტაქსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდენციონერების სისტემა, არ გადაიხადონ მგზავრობის საფასური. ღოლები საწვავის ეკონომიის მიზნით ართავენ დღეს კონდიციონერებს მიკროავტობუსებში და თბილისელებს უწევთ აი ამ სიცხეში მგზავრობა და აი ეს არაკომფორტულ გარემოში ყოფნა. თბილისელებს მინდა ვთხოვ, იმ მიკროავტობუსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიცირებული ჰაერი, კეთილი ინებონ და არ გადაიხადონ აი ეს 80 თეთრის გადასახადი.